იმიჯის აღდგენისთვის ვიყენებთ Acronis 2012-ს ან 2013-ს, რომელიმე მაღალ ვერსიას. პირველ რიგში, თუ უკვე ეყენა ჩვენს კომპიუტერზე Windows 7, აღარ არის საჭირო თუ წესი არ დაყენებული ეს სისტემა, აღარ არის საჭირო 100 მეგაბაიტიანი boot პარტიშენის მოჭრა, მაგრამ თუ ეყენა XP ან არ იყო შექმნილი 100 მეგაბაიტიანი პარტიშენი, იმის ვერ აყოდგენთ. ამიტომაც აუცილებელია საჭირო ფაილები შევინახოთ ფლეშკაზე ან სადმე სხვა ადგილას და დავაფორმატოთ დისკი და შევქმნათ 100 მეგაბაიტიანი პარტიშენი. შევდივართ Tools and Utilities-ში, Add New დისკიდან, ვირჩევთ ჩვენს Winchester-ს, მთლიანად გამოვაქვთ არქივანში, ვაწვევით Next, ვაკეთებთ MBR-ის ინიციალიზაციას, გამოვაქვს უკვე სრული მოცულობა ჩვენი Winchester-ის, ვაზრებთ Create New Partition, პირველ რიგში ვწერთ და ვქმნით 100 მეგაბაიტიანს და აუცილებლად აქ არჩევა მეგაბაიტის არ დაგავიწყდეთ 100 მეგაბაიტიან partitions. ვუნიშნავთ, რომ ეს პარტიშენი არის აქტიური და ვაწვევით OK-ს. შემდეგ უკვე დარჩენილ Winchester-ზე ან გავჭრით, სჯობს რომ გავჭრათ, სიტყვაზე ავირჩიოთ ჩემ შემთხვევაში 15 გიგაბაიტი და დარჩენილი კიდევ მოვჭრათ დისკისთვის. აქ სახელების დასახელება, ასოების დისკების დასახელება იქნება სხვადასხვა ასოები, მაგრამ სისტემის დაყენების დროს იქნება სტანდარტულად. C დისკი იქნება პირველი პარტიშენი, D იქნება მეორე. 100 მეგაბაიტიანი პარტიშენი იქნება სისტემური რეზერვირებული პარტიშენი, რომელიც არ გამოჩნდება. ვაწვევით Next, Proceed, ველოდებით დასრულებას. OK. შემდეგ ვირჩევთ Recovers. ვაკეთებთ აღდგენას ფლეშკიდან. ვირჩევთ იმის. ვაძლევთ Recovers. Next. ნიშნავთ გამოსულ პანჯერაში სამივე partitions. Next. პირველ არჩევანში ვირჩევთ ჩვენ თუ რომელ დისკზე გვინდა აღდგენა ამ MBR-ის. ვეთანხმებით. ნიშნავთ. გვაჩვენებს option-ში რომ ავტომატურად წაშლის 100 მეგაბაიტიანს დააფორმატებს ყველა დისკს და შექმნის ავტომატურად recovery partitions-ზე შექმნის 100 მეგაბაიტიანს, 35 გიგაბაიტიანს გახდეს 24 გიგაბაიტიანზე. ვაწევით Proceed. ველოდებით ინსტალაციის დასრულებას და ყველაფერი რეგზია.